აუქციონზე გაყიდვის შემდეგ ბურჯი ახალ მფლობელს გამოთავისუფლებული უნდა გადავცეთ. ასე ხსნის აღსრულების ბიურო გაყიდულ კომპანიაში შესვლასა და ქონების აღწერას. ბიურო სპეციალურ განცხადებას ავრცელებს და აცხადებს, რომ დილიდან შეპესე ბურჯის ფართებს ათავისუფლებს და მას ახალი მესაკუთრისთვის გადასაცემად ამზადებს. შეგახსენებთ, რომ შეპესე ბურჯის სახელმწიფო აუდიტმა ქართული ოცნებისთვის გაწეული შეღავათიანი საავტომობილო მომსახურებისა და სარემონტო სამუშაოების გამო 11.18.105 ლარით დააჯარიმა. ჯარიმის არ გადახდის შემდეგ კომპანია აუქციონზე გაიტანეს. ქონების საწყისი ფასი 5.53.831 ლარი იყო, თუმცა ის უფრო ზვირად 8.761.513 ლარად გაყიდეს. თუმცა საინტერესოა, რომ ამ დრომდე არ დაუსახელებიათ პირი, რომელმაც შეპესე ბურჯი შეიძინა.